მადლობ. კარგია. დანი აიღე. გამჯერმა გადვეგრძელო. აიღე დანი. მადლობ. აქანა მოსვლა. ჩემი ქმარი აქან დაბადებულია. ჩემი შვილები იგებენ ქართულ მხოლოდ ვერ ლაპარაკობენ, ოღონდ ეს პატარა კიც ლაპარაკობს და კიც მღერის და კიც ღმერთმა გაუმარჯოს. შენ გენაცვა, ძალიან, შენ გენაცვა. კაი ხალხი ხარ, კაი ხალხი ხარ. იალა იმა. სიცოცხლეს კარგად იყავ. მე მოიქეცან მე. თაობასთან გადე. აი სიმღერა. სადაც არის ჩემი სახლი დიდო ღმერთო. მამახალ თბილისში. ლოზე. დამილოცე ჩემი ხალხი, ჩემი ერი, დამილოცე ჩემი დედა, ჩემი მამა, დამილოცე მეგობრები, ჩემი ძმები. ხო მოდი. მეზობელი და ვიდეო მოარე, დამინათე მამა-ბაბის სწორი გზები. დამილოცე ჩემი სკოლა და ის კლასი, სად მასწავლეს. დამილოცე კაცი კარგად გაჩენილი, ვინც ჩემ დამილოცე მეგობარი დედის გასი, საქართველო მისი მიწა მისი ერი, ისრაელი დამილოცე თბილი დედა, ორივე დღის საუბრობ სალოცელი. დამილოცე მე გამგდები დედის გასი, საქართველო მისი მიწა მისი ერი, ისრაელი დამილოცე თბილი დედა, ორივე დღის საუბრობ სალოცელი. დამილოცე, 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 გემედრები, გემედრები, რასაც არ ვყოფდი რომ ეხლა ვისრულებ. გეღვეცები, შემიმღე, ისე ორი რეპეტიცია გვინდა კიდე და всё და რაჯაში პირდაპირ. დაგლოცოთ და გაგიმარჯვოთ და გადაგეძლოთ რა. ეხლა ვერძელ იყავთ ბედნიერი. თქვენს მიწას, ჩვენს მიწას, ჩვენ ერთ მიწას გაუმარჯოს, ერთ ენას გაუმარჯოს, ერთ სიწმინდეს გაუმარჯოს და ერთ სიმღერას გაუმარჯოს ჩვენსას. ერთძელ იყავით, მაგრად იყავით და სიცოცხლე გქონდეთ და მრავალჯამიერი ყოველთვის. დაგლოცავ ჩემო კარგო, მომისმინე. გაუმარჯოს და იყავით ერთძელები სწორ. ჩემო ძვირფასო ადამიანო. კარგად იყავი, გალოცილი იყავი. ნუ რა. ღმერთმა კარგად გამყოფოს ჩემო კარგო რა. ჩვენ მართალია ძალიან ბევრი რამე გვაერთიანებს ერთმანეთთან, თქვენ ერთს, ჩვენ ერთს, მაგრამ აქ ყველაზე მე დიდი რაღაცა მაინც ის არის, რომ ჩვენ მონატრება გაგვაჩნია. ყველაზე დიდი რაღაც არის მონატრება. თქვენს მონატრებას დავლოცო და ჩვენც ყოველთვის მონატრებით რო იცავთ. სულ კარგად იყავით და მაგრად იყავით. კაი კაცი ხარ, ღმერთმა გაგიმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს, ისრაელს გაუმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს. კარგად იყავით. ერთობას გაუმარჯოს. მოიცოცხლეთ ყველამ, კარგად იყავით. აი ეგ არიან ყველა ჩემი შვილები. ყველა ჩემი შვილები და შვილიშვილები. აი 40 წელი რაჭიდანა ვარ წასული და აი ახლა ჩამოვედი რომ გაიზარდნენ ბავშვები და მინდა ნახონ ეს თავის სადაც დავიბადეთ და ეს ჩვენი მეორე ისე იმედია მევეწონებოდათ ბუნება რა. კი, რა თქმა უნდა, აბა როგორ არა და აი მოდი გაუმარჯოს. რაც ნახეს? საქართველოს გაუმარჯოს, თქვენს გაგიმარჯოს, ჩვენს გაგვიმარჯოს და ისრაელსაც გაუმარჯოს. იცოცხლეთ, იმხიარულეთ, ძალიან გვიყვარს საქართველო ჩვენ. აი და ჩემი შვილები იქ დაიბადნენ ისრაელში, შვილიშვილებიც ხომ და მაინც უყვართ აი ქართულიც ცოტა-ცოტა რაფერაც შეიძლება ეხერხებათ და ჩვენ გვიყვარს საქართველო. იცოცხლეთ, კარგად იყავით. გაიხადეთ და გაიმარჯოს. გაუმარჯოს ორივე მხარეს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს ჩვენს ერთობას, ჩვენს სიყვარულობას. ეს არის მართლაც ეხლა მე მახსოვს მამაჩემის სიყვარულობიდან რომ მახსოვს მაგრამ ის მაკაცები ყავდა მაშინ ქუთაისელი ებრაელები ბრძანდებოდნენ, ეხლა ტაბიანებულები არიან მევსულათ ერთი ჩვენთან არის იყო. მამა. და აი ამ სიყვარულს დავაცვლა რომ ფესვებიც გაგებალია ისე ერთი იყო დაბრუნდნენ, მაგრამ ამ ფესვ მევორთებისაც არ აი რო არ კარგადო და რომ არ. იშუნებთ აქ ჩამობრძანებას ყოველთვის. გალოცვილი იყავთ, ეს გაბაქონებო და ყველა ქართველის მაგალითია ის, რომ ჩვენ რო პატივცემთ ჩვენ საქართველოს. ყველა ქართველს ესეთი პატივცემა ქონებოდეს. ერთად არ ვლოცავთ. იცოცხლეთ სულ ყველა. სიცოცხლე იცოცხლეთ სულ ყველა გვიყვარს ძალიან. ამ შიკაშილი იცოდი თონში? ამ შიკაშილი კალათბურთელი რომ იყო მაღალი. ამ შიკაშვილი. აი გამიგონია, მე არ ვიცოდი, ოღონდ გამიგონია. ხო, ამას შუქენი. ამ შიკაშვილი. ამ შიკაშვილი. მონიტოლა იქნებოდა ეს გპ-ში თამაში.